3 ივნისს ჩატარდა ქალაქ ბათუმში ბავშვთა ოლიმპიადა. მონაწილეობა მივიღე სახეობა ძიუდოში, სადაც დავიკავეთ მესამე ადგილი იმერეთის გუნდმა. გამოვარჩევდი ყველაზე მეტად ბრინჯაოს ფინალს, სადაც ძალიან დაძაბული შეხვედრა იყო. ყველამ ძალიან კარგად ვიასპარეზეთ და დავიკავეთ მესამე ადგილი. ძალიან დიდი ემოციები იყო, ძალიან დიდი ბედნიერება იყო. აი, ყველას ძალიან გვიხაროდა და ვისრულებდი, რომ კიდევ ბევრჯერ ჩატარებული იყოს ეს შეჯიბრი და კიდევ ბევრჯერ მივიღო მონაწილეობა და ვასახელოთ იმერეთი. 2-დან 6 ივნისს ვიმყოფებოდით ქალაქ ბათუმში. იქ მიმდინარეობდა ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი. იმერეთის გუნდი იღებდა მონაწილეობას. ზესტაფონიდან ვიყავით ორი ძიუდოისტი, რომელმაც ვიასპარეზეთ ძალიან კარგად. რთული შეხვედრები იყო, დაძაბულ შეხვედრებში მოგვიწია მონაწილეობა, ასევე იყო გადამწყვეტი შეხვედრები. მოახერხე გამარჯვება და მოუტანე იმერეთის გუნდს მესამე საპრიზო ადგილი. მადლობას ვუხდით ჩვენს ტრენერებს: ზაზა მახათაძეს, კობა სვიანაძეს, ზაზა ჯანჯღავას, ნიკა სვიანაძეს, ლევანი ჩუბინიძეს.